Etajie axali 35 mimdinare maulenebi chrdeloetis frontze Siriis opozitsia morir zarmatebas miegzia. Turkmeti sazvartan akhlos miambokheba samtavrobo jarebis dolona daanatrures brzolebe rzeldeba Damasrosa da Alepposhits. Krizisis mogvarebis rzebze dges Ankarashi Turkmetisa da Saprandetis sadaro sakmeta ministrebi mjdelobtnen. Baba Hawaj, Turbitare, Bislova, Krahid, Dasrunda, Turketis, Azvartanahos, Damasco, Sautomobil, Zastan, Zimbrzoli, Shemdek, Miamboheb, Masiri, Zarmis, Danakopi, Damas, Mokluliar, and then Mia Teoli Jariskazi, Kanat Gurebuliam, Zimetechnik. Brzoli, Shemdek, opozicii, Helsi, Asadi, Sarvis, Tankepi, Satir, tu automobile, vita, Cesar, Sroli, Aradi, Akmochita, Kamarjueba, Miamboheb, Makalakis, Kuchepsiarvis. Aleppos Samkhret Brigadam Asadis Armiis Kolona Gaanadgura. Sajaliso Shenaerti Tankebisa da Satvirto Avtomobilebis Gashedgeboda. Dadavlis Siriis Ganmantavisupleveli Armiis Khelshi Gadavida. Siriis Konflikts Ganihilavden Dges Ankarashi. Turketisa da Saprangetis Sagareo Sakmeta Ministrebma Gaeros Ushishroebis Sabchoshi Ertiani Poziciis Chamoqalibebis Autsiobobaze Isaubres. Siriaši Gaeros Sagangebo Despanis Baton Ibrahimis Danishna Zalian Nishnulovania. Man kritikul situației și țarmatebeps miahția. Magaram avodrul, saciro rusetan, cinetan, Gaeros ușirobi sapcio și consensus miahțiot. Ține ahde și întruva și țarmatebeps miahțeva adulia aricneva. Asadis Chesatsula, ce nahal gegmaze un nou imușaut, transformații șendec saciro situații și controli. Regimul șețului șendec și ce caos iar gânda. Saprangeti Sagareo Sakmeta Ministris varaudi gamartlda. Bashar Asadis uakhloesi garemosvis kidev erti tsevri garbis damaskoda. Amjerat Iordaniashi vitseprezidenti Farok Al-Shara gaiktsa. Deutsche Bank ისერ გლუბს სკანდალი მწიფდება ამერიკელი სამართალდამცველები გერმანული ბანკისა და კიდევ სამი ფინანსური ორგანიზაციის წინააღმდეგ გამოძიებას იწყებენ. Საქმე ეხება 2010 წელს ირანსა და სუდანში თანხების უკანონო გადარიცხვა საუბარია რამდენიმე მილიონი დოლარის დათეთრებაზე. Ბრალდებას Deutsche Bank-ი უარყოფს. Საბერძნეთში კრიზისი ღრმავდება ამჯერად უკვე მცირე და საშუალო ბიზნესია გაკოტრების ზღვარზე პრობლემები გასცდა უზარმაზარ სახელმწიფო დავალიანებას და ევროს კრიზისს. Შემოსავლების 35% ჩამცირება მცირე წარმოებაზე დამანგრეულად იმოქმედა. Ექსპერტები წლის ბოლომდე 67000-მდე მცირე საწარმოს გაკოტრებას ვარაუდობენ. Situația უკიდურესად დაიძაბა მაღაზიებში მყიდველი საერთოდ აღარ არის. Საბანკო კრედიტებს ვერ ვიხდით, იძულებულები ვართ თავი გაკოტრებულად გამოვაცხადოთ. Მთავრობა ისე იქცევა, თითქოს მცირე ბიზნესი საერთოდ არ არსებობს. Etiopia მეორე ქვეყანა იაპონიის შემდეგ, სადაც Boeing 787 შეიძინეს. Აფრიკის უდიდესმა ავიაკომპანია ეთიოპიის ავიახაზებმა უახლესი ტექნოლოგიებით შექმნილი ლაინერი 1 მილიარდ დოლარად შეიძინა. Boeing 787-მა სახელად Dreamliner-ი პირველი დაშვება ეთიოპიის ბოულის საერთაშორისო აეროპორტში განახორციელა. Ახალი ლაინერი წინამორბედებთან შედარებით უფრო კომფორტული და ეკონომიურია, ლაინერის ბორტი 209 მგზავრს იტევს. Პირველი ფრენა ლაინერმა გასულ წელს შეასრულა ბოსტონიდან ტოკიოს მიმართულებით. Ethiopian Airlines. Boeing 787 სყიდვა ისტორიული ფაქტია. Თანამედროვე ლაინერი ეკონომიურია, რაც კომპანიას საწვავზე ხარჯს შეუმცირებს. Მიმაჩნია, რომ ლაინერში ჩადებული ინვესტიცია გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან მომგებიანია. Ჩილეში სიტუაცია იძაბება მთავრობასა და მომიტინდე სტუდენტებს შორის დაპირისპირება ორი დღის წინ დაიწყო. სანტიაგოს პოლიცია სტუდენტები პარალიზებული სტოლებიდან ძალით გამოყავს. 119 სტუდენტი დაკავებულია სტუდენტური პროტესტის. Მთავარი მიზეზი სწავლის მაღალი საფასურია, თუმცა არციებზე ქვეყანაში განათლების ხარისხის გაუმჯობესებასაც ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ სტუდენტებმა 20-მდე სკოლის პარალიზება ორი დღის წინ მოახერხეს. Არციებს ჩილეს პრეზიდენტი სებასტიან პინერა გამოეხმაურა და სტუდენტებს მოლაპარაკების წინ მოუწოდა. Che la violenza termine imperando. Chiles მთავრობა ქვეყანაში ძალადობას არასოდეს დაუშვებს სტუდენტებმა პროტესტის რადიკალიზება მოახდინეს და ეს ძალადობა უნდა შეგვეჩერებინა. Უნდა გამოინახოს პრობლემის მოგვარების სხვა ხერხი. Საგზაო შემთხვევა ავსტრალიაში ინდონეზიელი ტურისტების ავტობუსი გზატრეცილზე ავტომობილს შეეჯახა და დადაბრუნდა ინციდენტის შემდეგ მგზავრები უვნებლად გადარჩნენ. 23 ინდონეზიელი სამედიცინო შემოწმებისთვის ადგილობრივ საავადმყოფოში გადაიყვანეს. Მძიმე დაზიანება მხოლოდ ერთმა მგზავრმა მიიღო, მაგრამ მისი ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. Პოლიციის ცნობით მინიმალური დაზიანებები უსაფრთხოების ღვედების გამოყენებამ განაპირობა. The fact that they were
Etershi ახალი სამზე ჩინეთს iPhone-მა გადაუარა წელსაც უკვე მე-13 iPhone-ია, რომელიც ჩინეთს დაატყდა თავს. iPhone-ს, რომლის სიჩქარე 40 მეტრ წამია ქარიშხალი და ძლიერი წვიმა მოყვა. სტიქიამ სანაპირო ზოლი დატმორა და ხეები მოკლიჯა, ზღვის ტალღების სიმაღლე 5 მეტრს მიაღწია. მოსახლეობას ამ დრომდე არ მიეწოდება სასმელი წყალი და ელექტროენერგია უამინდობის გამო შეჩერებულია აეროპორტების მუშაობაც. Vitare Bart, Fernis Juanet, Elșiar, Nahul Masit, Hemdar, Gualban, Balganet, Sedă, Șavis, Huis, Regionist, Fernis, Bisopris, Meurneu, Badazar, La Permere, Bisar, Cavit, Gali, Arapta, Perut, Huis, Sedă, Natese, Bisgadar, Cenis, Problemis, Cine și Ahmur, Sment, Havat, Niedelis, Temperatura, Ormuc, Tași, Gradus, Miachia. Cine se are șepa, Sedă, Bisopris, Meurneu, Bizar, Ali, Miliard, Dolar, Smiu, Ahul, Dar Gualban, Bosnia și Marc, Lovlis, Ormuc, Stat, Procent, Zemeti, Gainat, Gura. Nepovolni klimatski uslovi koji Bolo samitvis ganmalobashi udzimesi klimaturi pirovebi da tandartuli unalekoba tsarmoebuli rdzis raodenobas amtsirebs da kharisqs apuchebs sarcqavi kolektorebis shekhna gadavtsqitet momovalshi autsilevlad unda avitsilot mzgavsi zarali Dalaši Klov, Sardandebom, Dromareba, Mavnem Zarebis, Inahdor, Twitter, Prinaubit, Brzolar, Zeldebam, Zareb, Sardandebom, Zarebuli, Dasaluri, Virusi, Gadau, Sardandebom, Samsahur, Makalakis, Teritorijas, Nahevar, Mavnem Zarebis, Hair, Šiga, Natura. Dalaši Smeris, Dans, Hadabit, Virusi, Tava, Debul, Taraudenu, Bonda, Šemcer, Dešedak, Senatrum, Virusi, Tava, Debis, Ones, Odstati, Šemtrovidan, Ati, Letaluri, Šededi, Dasulda, Šitobenrum, Virusuli, Epidemijas, Makalakis, Šiga, Zeldebam. Ucnauri bazarit Island și Bangkokis ertert care u banși s-a sursat bazari zet rinipsis liendar zi e gașlili movecrebi ar zhvis produkte spostne usa da klavile vzmidien. Bazris teritoria zdrăși rba matare beli păsă dama ptkile beli sa gori șemder movecreb spolut samic utia u tăk zis gasa tali supleblet. Sa intereso isi aro matare bliș čauli șemder bazari umal čveul porma sub rundeba bazris gafartoveba atas lasot hmusta hutic liden daic u da hutas metr zi e gașlili rinipsis tanam șomlebis ranțhadabit Androis manzilze ar certi ubeduri șemder. Var muhtaram. Diah, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, რომ ლიანდაგიდან გადმოვიდეთ, მაგრამ ყველა მოვაჭრეს სწრაფად შეუძლია ამის გაკეთება. Arazdros msmenia da minakhaws amgvari ram zalyan gamikvirda, rodesats movaqrebma tentebis strapa daketsva daiqes. Genevași velosipediste bipolos msoplio čempionatistvis iqrebebian sportis am saheobas 1998 cels Amerikis khalak Seattle-shi chaeqara saputzeli. Sa velosipedo polo klasikuri polosa da hokeis tsesebis nazavia erotsodebuli velopolos mtavari hibliki isa rom velosipedebi tavat moasparezet da khelit ketdeba monatsileps imedia aqt rom sportis es saheobo male olimpiori gaxdeba. Un eveniment care a fost entierement montat de jucătorii români. Și a jibrit monatileta organizebulea, ce sportul Gergerovit Federația Arabs. Martalia, sponsoriz dahmarebit, ma gran sakutari helit punit. Es gan sakutrebul atmosferos punit. Sul prometi da meti halki interesteba am sportit. Espanelii Robin Hoodabis a popear zelda bakalat Marina Lendi supermarket is zarci șudi monat ile poliția am dat avat zarci organizator kalat is merger imunitate ițeus. Sanchez Gordilom zadaris poliția șabardes tumța is maștaburi sa protestul acției șemde trăsat scuta samdem hardam ceștea nertat gretmos. Și dacă se ne trom ori trist în kalat is meris taus nobit Marina Lendi supermarket ida zarci stă nazarci produkte harit musahlobas daurides espanelii economic ori prezisie da șomisonariane musahlobis titmis meotredi Vom ocupa banco. Cel mai rău bancherii s-au da uicau. Sorit